ერთ-ერთი მიზანი ამ წიგნის გამოცემის და ისე გამოცემის როგორც გამოვეცით იყო სწორედ ამის ის მცდელობა რომ და კითხველისთვის წარგვედგინა ისეთი ტექსტები სადაც კარგად გამოჩნდებოდა თუ რამდენად მჭიდროდ არის დაკავშირებული თუნდაც აი ამ ხუთი ქვეყნის განვითარების ტრაექტორია ერთმანეთთან. იმიტომ რომ ეს ის პერიოდები, რომელზეც არის ახლა ამ წიგნში ლაპარაკი, ჩვენ შემთხვევაში ეს იყო პირველი რესპუბლიკა 18-21 წელი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, სხვა ქვეყნების შემთხვევაში უფრო დიდ პერიოდს მოიცავდა. რაც ხათაშორეს აი გადამწყვეტი მნიშვნელობის აღმოჩნდა. დიახ. იმიტომ რომ მაშინ ახლა ესეთი გლობალიზაციის მასშტაბი გაცილებით ნაკლები იყო მსოფლიო ერთმანეთთან ნაკლებად იყო დაკავშირებული და მაშინ არ იყო ესეთი შეგრძნება მაინც და მაინც რომ ეს პროცესები ერთმანეთთან იყო დაკავშირებული. მიუხედავად იმისა რომ დღევანდელი გადმოსახედიდან შეიძლება ძალიან მარტივად ჩანდეს ასე ხო? დღეს ვეღარ ვიტყვით რომ ან ინფორმაციის კუთხით ან კომუნიკაციის კუთხი და ასე შემდეგ ასეთი ვითარებაა. დღეს ყველაფერი ბევრად უფრო გამჭვირვალეა და ბევრად უფრო აშკარა უნდა იყოს, რომ ეს პროცესი, რომელიც საქართველოში მიმდინარეობდა, დღესაც მიმდინარეობს, დღეს ის პროცესი, რომელიც უკრაინაში ომის ფორმით მიმდინარეობს, ეს არის ერთი პროცესი. და ამ ერთ პროცესში არ გამოვა, რაც არ უნდა სურვილი გქონდეს ჩვენ რომ არ შევიმჩნიოთ ან არ ვიყოთ ამის ნაწილი, სამწუხაროდ ეს ამას იმპერია ჩვენ არ გვეკითხება. მე თქვენი აზრი რომ გავაგრძელო, ის განსხვავება რომელიც გამოჩნდა შემდგომ წლებში საქართველოს და ბალტიის ზღვის პირის პირას მდებარე ქვეყნების განვითარებაში რა თქმა უნდა განპირობებული იყო იმ განსხვავებით რომელიც ჩვენ შემთხვევაში 3 წელი გაგრძელა ჩვენ დამოუკიდებლობა მათ შემთხვევაში 20 წელი მაგრამ მარტო დროის მომენტი მე მგონი არ იყო და ისე ზოგადად რო ვთქვა ალბათ ეს არის მაინც გამოცდილების ამბავი იმიტომ რომ ამ ქვეყნებს დაუგროვდათ პრობლემების გადაჭრის გამოცდილება. ჩვენ პრობლემების გადაჭრის გამოცდილება არ დაგვიგროვდა, რადგანაც ასეთი მოქმედების შესაძლებლობას მოკლებულები ვიყავით, როგორც რუსეთის იმპერიაში, ისე საბჭოთა კავშირში. და ჩვენს დამოუკიდებლობას შევხვდით გამოცდილების გარეშე. ეს პრობლემები შეიძლება იყოს როგორც აი ახლა რაზეც ვისაუბრებთ, ანუ პოლიტიკური ბრძოლის გამოცდილება. ისე საყოფაცხოვრებო კუთხით, ისე შეიძლება ის იყოს ქვეყნის ენერგოუსაფრთხოების კუთხით, ან ეკონომიკური მოწყობის კუთხით, მაგრამ ის რომ ჩვენ ამ პრობლემების მოგვარების გამოცდილება არ გქონდა და არ ვიცოდით როგორ მოგვარებინა ეს პრობლემები, გამოიჩინა თავი 90-იანი წლების დასაწყისში, როცა ჩვენ დამოუკიდებლობა პრაქტიკულად სინქრონულად მოვიპოვეთ და ეს ქვეყნები ამ დამოუკიდებლობას შეხვდნენ პრაქტიკულად აი წიგშიც არის განხილული თუ 80-იანი წლების ბოლოს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის არსებობის დროსვე ამ ეროვნულ განმანთავისუფლებელ მოძრაობებს საიუდის და ასე შემდეგ მზად ჰქონდათ უკვე თანამედროვე დღევანდელი დღისთვისაც კი თანამედროვე პოლიტიკური პროგრამა როცა ჩვენთან სხვა მატერიებზე მიდიოდა საუბარი ქვეყნის თეოლოგიურ მოწყობაზე და ასე შემდეგ როცა ხალხი უკვე გეგონება კი არა და იცოდა როგორი ქვეყანა უნდა ჰქონოდა და ამ გზაზე რა თქმა უნდა კონტრასტი ძალიან დიდია ჩვენ შორის მაგრამ ეს არ ნიშნავს რაღაც ბედის წერას ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ ვართ განწირულები დღეს საბედნიეროდ გვაქვს იმის შესაძლებლობა რომ სხვის გამოცდილებაზე ვისწავლოთ თუ ჩვენ გამოცდილებაზე ვერ ვისწავლით თუ სხვისაზე ვერ ვისწავლით ჩვენ შეცდომებზე შეგვიძლია ვისწავლოთ რა თქმა უნდა და ის ბრძოლა რომელიც დღეს უკრაინაში მიმდინარეობს ღია ომის და სისხლის ღრუის სახით ძალიან ძნელია რომ მე მართლა მიჭირს დაჯერება რომ ნებისმიერი რიგითი მოქალაქისთვის ეს შეიძლება იყოს რაღაც უცხო ან გაუგებარი მე დარწმუნებული ვარ რომ ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს ესმის თუ რა ხდება დღეს უკრაინაში და ის ომი რომელიც იქ მიდის არის ჩვენი ომი ჩვეულებრივად იმიტომ რომ ამის ახლა მიზეზების ჩამოთვლა ნამდვილად კომიკურიც შეიძლება იყოს მაგრამ ეს ერთი პროცესის ნაწილია ეს ის თუ როგორ გადაწყდება
უკრაინის ბედი და საბედნიეროდ ამ ეტაპზე უკრაინელი ხალხის თავგანწირვის გამო ეს ამბავი მიდის, ასე ვთქვათ, აჩენს რაღაც ფრთხილი ოპტიმიზმის საფუძველს. ამ ომის მიმდინარეობის და დასრულების ფორმაზე დამოკიდებული არის ძალიან დიდწილად ჩვენი მომავალიც. ამიტომ ჩვენმა ქვეყანამ, თითოეულმა მოქალაქემ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ უკრაინის გამარჯვება მაქსიმალურად დაჩქარდეს.